საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის თანახმად მუნიციპალიტეტის საქმიანობაში მოსახლეობის მონაწილეობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მექანიზმად პეტიციის წარდგენაა განსაზღვრული. ანუ ადამიანებს უფლება აქვთ მოიწვიონ საკრებულოს ხდომა, გამართონ დასახლების საერთო კრება, ჩაერთონ ბიუჯეტის შემუშავებისა და განხილვის პროცესში. მუნიციპალიტეტში უნდა ფუნქციონირებდეს სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, თანამდებობის პირები კი მათი საქმიანობის საჯაროობას ანგარიშის წარდგენის სახით უნდა უზრუნველყოფდნენ. ეს კოდექსით მათი ვალდებულებაა. რა პრაქტიკა გვაქვს ამ კუთხით რეგიონში, ანუ რამდენად იყენებენ თვითმმართველობები მოქალაქეთა ჩართულობის მექანიზმებს? ია გოლიაძე კი ამბობთ. რამდენად ჩართული ხართ თვითმმართველობის საქმიანობაში? არა. საჯარო განხილვებს თუ ესწრებით? არა. აი მე ინიციატივით არაფერი არ გამიკეთებია. საერთოდ არა, საერთოდ აპოლიტიკური ცხოვრება მაქვს. ყველაფერი ფორმალურია. თქვენ ახლა ქალაქში დადიხართ, ეს რაც მაქვს 15 წლის განმავლობაში, 15 წელ ჭავჭავაძის ქუჩა გადათხარეს, 15 წელ აღმაშენებლის ქუჩა გადათხარეს. სხვა პრობლემები არა აქვს ქალაქ ბათუმს? ჩვენს მიერ გამოკითხული არცერთი მოქალაქე თვითმმართველობაში არ მონაწილეობს. არადა საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის თანახმად, უფრო კონკრეტულად კი ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 95 მუხლით, ეს მუნიციპალიტეტის პირდაპირი ვალდებულებაა. ანუ თანამდებობის პირებმა მოქალაქეების წინაშე მათ მიერ გაწეული საქმიანობის ანგარიში უნდა წარადგინონ, გამართონ საჯარო შეხვედრები, საერთო კრებები. დოკუმენტის თანახმად მოქალაქეებს აქვთ უფლება ჩაერთონ ბიუჯეტის დაგეგმარებაში და წარადგინონ პეტიციები. რამდენად ასრულებს ლებენ მუნიციპალიტეტები ამ ვალდებულებას, ამის მოკლევას პარლამენტი იწყებს. ეს მომი ძირითადად გააკონტროლებს, რომ ამურად მოსახლეობა ამ სტილში არის ჩართული თუ არ არის და ის პროექტები, რომლებიც ფორციელდება რეგიონებში, მათთან შეთანხმებით მიმდინარეობს თუ არ მიმდინარეობს, რა თქმა უნდა ეს გაკონტროლდება ამ თემატური ჯგუფის მიერ. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტი აჭარაში ერთ-ერთია, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი იგივე ვალდებულებებს აკისრებს. როგორც მერის მოადგილე გვეუბნება, მიმდინარე წელს ამ კუთხით ორი შეხვედრა გამართეს. საჯაროდ ბიუჯეტის დაგეგმარება და სოფლის მხარდაჭერის პროგრამები განიხილეს. რამდენად ჩართულია მოსახლეობა თვითმმართველობაში? არჩილ ბარამიძე პასუხობს, რომ ვალდებულებების კარგად შესრულებისთვის უწყებამ ჯილდოც კი მიიღო. გვაქვს უშუალო კონტაქტი ყოველდღიური მოსახლეობასთან, რომლის საფუძველზეც ვადგენთ და გამოგვაქვს ის ერთადი პრობლემები, რაც მოსახლეობას აქვს ხალხში, რაც მოსახლეობას აქვს, შემდგომ ამის ანალიზის საფუძველზე ვადგენთ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს. რისი ნათელი მაგალითიცაა ის, რომ განუწყვეტლივ ორი წლის განმავლობაში ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტი ღებულობს ჯილდოს, აღნიშნულ ჯილდოს მოსახლეობის მონაწილეობა პრიორიტეტების განსაზღვრისთვის. მუნიციპალიტეტში მრჩეულთა საბჭო მუშაობს. მერი ხალხს ანგარიშსაც აბარებს. საკრებულოს წევრები გასვლის შეხვედრებს მართავენ. საერთო კრებები ტარდება, თუმცა ბოლო 5 წლის ტენდენციით ხელვაჩაურის საკრებულოს ხდომებს მოქალაქეები არ ესწრებიან. მცირეა იმ პეტიციების რაოდენობაც, რომელიც მოქალაქეების მხრიდან დარეგისტრირდა. 2017-19 წლებში ასეთი სულ 7 ინიციატივა იყო. კვლევა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ჩაატარა. მალხაზ ჭკადო ამბობს, რომ მოქალაქეთა თვითმმართველობაში მონაწილეობის მაჩვენებელი იდეალური არ არის და სამუშაოც ბევრია. ანგარიშების მოსმენა, წარდგენა თანამდებობის პირების მხრიდან ხანდახან ატარებს ფორმალურ ხასიათს და როცა შეკრებაზე ვხედავთ მობილიზებულ თქვა თანამდებობის პირებს, პარტიულ აქტივს, ასევე საჯარო მოხელეებს ან აიპებში დასაქმებულ ადამიანებს, ამას ვერ ჩავთვლით, ასე ვთქვათ, მოქალაქეებისთვის. ამ მიმართულებით ბევრი აქვს სამუშაო საქართველოს პარლამენტს. პარლამენტს რომ სამუშაო ბევრი აქვს, ამას ხაზს უსვამს თვითმმართველობის მკვლევარიც. მაგდა პოპიაშვილი ამბობს, რომ მოქალაქეთა ჩართულობის ასამაღლებლად საკანონმდებლო ორგანო მუნიციპალიტეტებს ჯერ ფინანსური დამოუკიდებლობა უნდა მისცეს. მოქალაქეებს ბუნებრივი არა აქვთ მაღალი აქტივობა და ამის მიზეზი არ არის ის, რომ მათ არ აქვს სურვილი. ჩვენ გვაქვს პრაქტიკა, როდესაც სწორად მიტანილი მათ ამ ადამიანებამდე ინფორმაციის შემდეგ მოქალაქეები ძალიან აქტიურები ხდებიან და ამის მაგალითად მონაწილეობით ბიუჯეტირება არის იმ მუნიციპალიტეტებში, რომელშიც დანერგილია. მეორე პრობლემა არის და მთავარი პრობლემა არის თავა თვითმმართველობა რამდენად არის დაინტერესებული, რომ რეალურად იყოს მოქალაქე ჩართული, და მეორე რამდენად აქვს თვითმმართველობა შესაძლებლობა, მათ შორის ფინანსური შესაძლებლობა, რომ მოქალაქეების აქტიურობის და ჩართულობის შემდეგ მათ რეალურად გადაწყვეტონ ის საჭიროებები, რომელსაც მოქალაქე დააყენებს.
პარლამენტი მუნიციპალიტეტების საქმიანობაში მოქალაქეთა ჩართულობის საკითხზე თემატურ მოკვლევებს იწყებს. ქვეყნის მთავარი საკანონმდებლო ორგანო არსებული ტენდენციის შესწავლას გეგმავს. პრობლემების და ხარვეზების აღმოჩენის შემთხვევაში რეკომენდაციებს შეიმუშავებს და საჭიროების შემთხვევაში საკანონმდებლო ცვლილებებსაც განახორციელებს.